ასეა გოგოებო ყოველ ზაფხულზე ჩვენი ეს ზაფხულზე ხო გამოზაფხულზე ზამთარი რომ მთავრდება, თებერვლის მერე რომ დაიწყება ცოტა ამიდები, ასე არის ბოსტანი, უკვე ყველაფერი ჩამხმარი, ეკლები, მაყვლები, ხეები გასასხლავი, ბასეინი რას გავს, ყველაფერი არის გამოზამთრებული და დაჭუჭყიანებული. ახლა ამაგეს ნელ-ნელა მე და დედა-ჩემი მივადგებით და ნელ-ნელა ლამაზად ყველაფერს გაასხლავს დედიკო, მე მივეხმარები, დავასუფთავებ, ხო და მერე გაჩვენებთ ძალიან ლამაზად და კარგად ჩაწკრიალებულს. აქ დავბარავთ ამას. ხო და ეს უკანა ესო. უკან გვაქვს ესეთი ბოსტანი, ეს დედაჩემის. ხო და ეს აუზი. ეს უკანა ხედი არის ჩვენი სამეზობლოს. მაცადე, რომელს დედა, რომელს დავა? ეს ახლა დედა, შენი ბოსტანი არის ახლა უკვე გამეიზამთრა, გადამხმარი, გადამჭკრანი თუ არა, აქანა მერე ვაჩვენოთ ხალხს. შენ რა ფერი ბოსტანი გაქვს? ეს არის უკვე ახლა გადასაბარია, ცოტა ხანში გადავბარავთ. ასე არის მაყვალბურდი, ეს ისა მაყვალი არის შავი მაყვალი და მალინა, მაგრამ ისე ერთმანეთში გადამცმული, ხო? მაგრამ ახლა რომ მიადგება ეგ ამას მაკრატლით და იმით და აჭრის და ასუფთავეს, მერე გამოზაფხულზე იქნება ყველაფერი ლამაზად. ასე. ხო და ახლა მინდოდა დატრაბახება ასეთ იმის რომელი ვარ გამევედქო, მაგრამ დედიკო რო არ იყოს დავიტრაბახებდი და იგი მეტყვის რა მშრომელი ხარ, ძლივს გამოგათრიე გარეთო და ამიტომ აღარ ვიტყვი. არე ეს უკან, ასე უნდა მექნა. ცოტა ესე რომ კარგად გამოჩნდეს. ბურდები უნდა გამოჩნდეს, სხვა არაფერი, აი მზეითაც არაფერი. ხო. გამომიჩენია. ბოსტანი. ამხელა უხრახუშე აქ ნაკელი მოვაყარე და ხო და წენსაც ჩამევიტანთ ახლა სოფლიდან ნაკელს, ხო და მოვაყრის დედიკო აქ ამას კარგად დაბარავს ყველაფერს, ჩაქუქულებს, ხო და მერე მოყობა ცალი ნაპირი და ესწარებს და იმეს ახლა ყველაფერს გადავთხრით და გავასუფთავებთ კარგად. ესე ეს ჩვენი თემოდან გამოწერილი ხერხი, ასე ცოტა დიდი მსხვილი ტოტები, რომელიცაა მშვენიერად გამოვიყენეთ. ასე არის მიძენძილი ყველაფერი. ხო და ამგეს როდის ავჭრი ახლა მე? მე არა ჩემი მტერი. მამალო გაჩუმ თორე წაგაჭრი თავს. ამას ასე ლამაზად ახლა ავსხეპავ, ხო და აქანა ჩემი აქ ფეხი არ დავიბჯო, იქ ფეხი არ დავიბჯო, აგერ მწვანილია, იქ ფხალი არისო, ესო, ისო, არ ვიცი თუ ვიფრენ თუ არა, რა ფერი უნდა ვიარო, არ ვიცი. ესე გამოიყურება, ავკაფე ძეძვები, ავჭერი ზოგი მოვღე დაბღოტილი მაქვს ხელები და ისე. დაკაწრული, მაგრამ მშვენიერი საქმე გამოვიდა. დედიკო ფხალს ეძებდა, ეგ ზის ახლა იქანაც რაფერი დასალაგებელია, მაგრამ გამოზაფხულისთვის ახლა რო დავიწყებთ აქ უკან კერხერი მაქვს და მივადგები და ყველაფერს დავაკერხერებ და დავაწკრიალებ. აქ წამოვა ახალი ბალახი, ხეები აყვავილდება, ის თხილებია. ესენი აგერ რაც დავტოვეთ ახლა რაცაა დარჩენილი, მალინა და მაყვალი არის. ხო და გამწვანდება ყველაფერი ძალიან ლამაზად. ესე ჩვენი დედლები. ვითხოვშავ დედალს.। როგორც მამუშავა ვირივით. ვირივით. დაბღოჭილი მაქვს და დაბღოტილი მაქვს ხელები კაი მშრომელივით. ხო და შეხედე რას მიგავს. ასე მაქვს დაკაწრული. ხო და არაფერს ხორცი არ მაჭამა დღეს. არის ხორცი იქინე და გუშინდელი ხორცი არ მინდა. დღევანდელი რამდენი ლიმონი გვაქვს აგერ. ფორთოხალი და მანდარინი კიდიავია ხე. ეზო არის საშინელ მდგომარეობაში, მაგრამ ამას დავალაგებთ, დავაწკრიალებთ. ხო. ხო და იქნება. ნახე, ისეთი სურნელი აქვს ამ ყვავილს და ისინი მე დავრგევი ეგე. ხო და გამოდის ყოველ წელს ეგ. თეთრი ყვავილები ქნქულა. იმასთან მიიტანე ახლოს. და წყალი გადმომიტანე ერთი კრუჟკა. ხო. ფურუსულები გამოვიდნენ. ია დაგიკრიფე ლურჯ თვალა და კოპწია 8 მარტი და გაზაფხული ერთად მომილოცე. რას მეუბნებოდი დედა? ამას? ე მაგე რო ყვავილია ძალიან ლამაზია. ხო, კი, ლამაზია ძალიან. მაგი იშლება თებერვალში. ხო. და ვარ საქმიანი. შეხედე დააკვირდი რამდენი დავკეტე. მას გონია მე არ ვაკეთებ, რა შეიძლება არ უკრა. დედა რა მერი მაგარი ყოფილე? ეს კი რა ზაფხულები მაგან მოვუყვეთ იმას. ეს ადრე მახსოვს ჩემი დედამთიდან ნადი მოყავდათ ხოლმე. ხო და რამხელა ვენახებოდა ერთი იყო ეს ციცკაპი, ბებია ჩემი ბარავდნენ ხელი. თითო წკაპში ჩადგებოდნენ ლოთები იყვნენ ჩემი ქმრის ძმაკაცები და წკაპი ნახევარად ასე დატოვებდნენ ხოლმე ამოუტანეს დათვრალიყვნენ სანამ მიიყვანდნენ ბოლომდე. მეყოფ ახლა მე. რა კაი გამომშილა. ერთი ორი დღე უნდოდა კი ეს. ასე გასუფთავდა ჩვენი აუზი. მერე ამას ჩავაკერხერებთ, ჩავაწკრიალებთ. ესე დაიბარა ჩვენი ბოსტანი. ასე გაჩუმდი მამალი თორა დაკლა. აი ასე არის ჩაქუნქულებული. ამას მერე კარგად მოყრილი აქვს ნაკელი და გადავანაწილებთ. გაშრევა და ჩათოხნის დედა და ჩათესავს. ქარია იმნაირი, ახლა ამისთვის კაია გამოშრება მიწა კარგად დაბარული. რას რო გიჩრთილავს რე? რას რო გიჩრთილა? ეგ იქიდან. ხო. ქუალა.